კიდევ მაქვს შემოთავაზებები, მოწვევები, გუშინ საფრანგეთზე მომივიდა იმის სინოროგიაზე. ჯერ მეკომ რომ დაამოკავდა ეს ბიჭი იქიდან მასონმა ფრანგმა გულშემატკივრებმა ზოგმა შამპანურის ბოთლები ისროეს, ზოგი ვაფშე ნიგზი ამოდიოდა და მოგესალმებით მეგობრებო, მე ლევან ქერდიყოშვილი ვარ და დღეს გთავაზობთ კრივის სეზონის მორი გადაცემას ვერისბაღის კრივის დარბაზიდან. Შეგახსენებთ, რომ ჩვენი მხარდამჭერები არიან საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირი და boxing group promotion. არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი, სახელად boxing season და Facebook-ის გვერდი boxing georgia, სადაც გელით არაერთი ძალზე საინტერესო მასალა ქართული და მსოფლიო პროფესიონალური კრივის შესახებ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია გიორგი ნახუცრიშვილი. ახალგაზრდა მოკრივე, რომელმაც წელს გამართა სადებიუტო ბრძოლა პროფესიონალურ რინგზე, წელსვე შეძლო საზღვარგარეთ პირველი ბრძოლის ჩატარება და ყველა შემთხვევაში გამარჯვებულმა დატოვა რინგი. გიორგი რამოდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა საფრანგეთში, სადაც დაუპირისპირდა ადგილობრივი მოკრივე სომხური წარმოშობის დავით ქოჩარიანს, რომელიც ასევე სარეიტინგო ბრძოლაში დაამარცხა. მოკლედ ამავე შოუზე, სადაც გიორგიმ გაიმარჯვა, იყო კიდევ ერთი ქართველი მოკრივე ჯემალ შალამბერიძე, რომელმაც საერთოდაც ჩემპიონის ხამარი მოიგო. მოკლედ საინტერესო და სასაუბრო ბევრი გვაქვს, ვფიქრობ საინტერესო საუბარი გამოგვივა გიორგისთან. მოგესალმები გიორგი, როგორ ხარ, თავს როგორ გრძნობ? კარგად და თუ დაიწყე უკვე ვარჯიში და ძალების აღდგენა ბოლოს ჩატარებული. კი, რა თქმა უნდა, პროსტა პატარა ტრამვა მაქვს და მოუჩინ თუ არა ესევე შევუდგები ვარჯიშს. ანუ კი ვარჯიშობ, მაგრამ ისე სრული დატვირთვით არა როგორც ვარჯიშობ რა. გიორგი, ჩვენ კი ნახა ჩვენი გვერდების და ზოგადად ქართული კრივის კომაგმა შენი ბრძოლა, ჩვენი YouTube-ის არხზე დევს ეს ბრძოლა, მაგრამ მოდი უშუალოდ შენ მოგვიყევი, როგორ წარიმართა შენი ბრძოლა და როგორი რა ტიპის დაპირისპირება იყო, როგორი იყო შენი მეტოქე და როგორ შეძლო მისი დამარცხება. თავიდან რო წავედი, არ ვიცოდი რა ვიფეთქო ხვდებოდი, მაგრამ იქ face-off-ებს და ეგრეებზე მივხვდი, რომ დაბალი იყო შედარებით ჩემზე და უკვე ვიცოდი რა მიახლოებით როგორი ტექნიკით უნდა მეჩხუბა რა. დისტანციიდან, შორიდან ტექნიკურად ესე ვეჩხუბე რა. რაც იდეაში მქონდა და რაც მინდოდა ისე გავაკეთე ყველაფერი. ანუ ის მოდიოდა ახლო არ მოუშვი, ქულები აუკრიტე და კი. გიორგი, ეს შენი პირველი გასვლა იყო უცხოეთში, რომელიც წარმატებით დააგვირგვინე. ზოგადად ეს გასვლითი ბრძოლის აურა და სიტუაცია, როგორ მოგეწონა, ხო არ იყო რაიმე შეფერხებები, როგორ გრძნობდი თავს, ღელვა ხო არ ქონდა და ასე შემდეგ. არაფერი, ყველაფერი დიალოგად იყო, თუნდაც რომ ჩავედით, როგორც მიგვიღეს, იქ მე ანუ ყველაფერი იყო იდეალური. ანუ მაგ მხრივ არანაირი პრობლემა არ ქონდა. ფსიქოლოგიური მომენტები ხო არ იყო მაინც, რომ ახლა მეტოქის ქვეყანაში ხარ, მეტოქის რინგზე ხარ, იმის გულშემატკივრები, ამან რაღაცა შენზე გავლენა ხო არ იქონია? რეალურად ყველა სპორტსმენს და ყველა მებრძოლს აქვს ფსიქოლოგიური მომენტი, მაგრამ ნუ დენაც მაინც არა რა, იმიტომ რომ იმდენად ჩავსულიყავი მებრძოლად და მომებო რა. მაგის ყოველთვის ყველაფერი გადალახე და ძალიან კარგი. გიორგი, შენთან ერთად იმავე შოუზე იბრძოლა მთავარ ბრძოლაში ქუთაისელმა ჯემალ შალამბერიძემ, რომელმაც საერთოდ ჩემპიონის ხამარი წამოიღო, მოიგო მე-9 რაუნდში ნოკაუტით. ეს ბრძოლაც რა თქმა უნდა დევს და ნახა ქართული კრივის კომაგმა, მაგრამ შენ როგორც უშუალოდ შემწრე ამ ბრძოლის ჯემალის ბრძოლა როგორ წავიდა და მოკლედ ამ ბრძოლის პერიპეტიებიც რო გითხრა. ჯემალმა საკმაოდ დამაჯერებლად წაიყვანა ბრძოლა. ანუ 19 რაუნდში დაანოკაუტა რა. და ამ ბრძოლის განმავლობაში ეს ზოგადად ხა ფრანგი გულშემატკივრები ცოტა უხეშები არიან, ყველა ის ფეხბურთის მატჩებიც მაქვს მაგათანახი, როდესაც ერთმანეთს ჩხუბი ისე ეს და ჯემი კომრო დაანოკაუტა ეს ბიჭი იქიდან მასონმა ფრანგმა გულშემატკივრებმა ზოგმა შამპანურის ბოთლები ისროეს, ზოგი ვაფშე ნიგზი ამოდიოდა და რავი ესე მთელი. ხო, აი ეს ფაქტი ვიცოდი მე ვიდეოშიც ჩანს ხო. კი, ვავდიოდი რინგზე და ხა მეთქი ჯენკოს მიულოცო რაღაც. ესე 2 ფრანგი გადმოხტარა, ჩემ წინ დამიდგა და ხა რა ვქნა ორყალები არიან უკვე თავეთი სტოიკა რაც მაგრამ არა ჯემი კომიქსთან დამიძახა ხა ორთოლა მოვიგეთ მშვიდობით წავიდეთ და ორი და ამათაც რინგზე ავედი მეორე წნარად ჩამოვედით ჩამოვიდათ და თუმცა ჩამოგვიყვანა რა ანუ დაცვამ რა ანუ ჩამოვედით და იქ კარებში დაგვიდგა დაცვა რა ეს გამწარებული ფრანგული შემოქმედების თავდასაცავად ჩაგვიდგა ეს ორი დაცვა და ესე უკვე ვიცით ბიჭები უნდა გავუდეთ წავიდეთ და თავს ეს 5 წუთში კარზე ბრახუნის ხმები და ისმის და ეს აღარც დაცვა აღარც არ უნდა ეს 1:20-30 გულშემატკივარეთ და შემოდის რა ოთახში და მეთქი ხა მეორე შეჯიბრი უნდა მომიწყო რა მაგრამ არაფერი ფოტოები გადაიღეს მოგლუს გამარჯობა და წავიდნენ ხო, ანუ აი ზუსტად ეს ფაქტი მაინტერესებდა თვითონ ვიდეოშიც ჩანს იქ შამპანურის ბოთლს რო ისწვრის ვიღაცა. ნუ, ხდება ხოლმე, მით უმეტეს ახლა ერთ შეჯიბრზე ორმა ქართველმა ჩახვედით თავი და ამტრიეთ ყველაფერი მოიგეთ, ამოხვედით. ვეღარ აი სპანარი ემოციები ქონდა. მაგრამ აი საბოლოოდ როგორც შენ თქვი, რომ ეს დაფასებაც იციან შემოსულა პატივისცემა იქ ფოტოებს ახლა იქ იქნებოდა ვიღაცა, რაც რა თქმა უნდა, ნუ არის ხოლმე. რაც თავარია ჯემალმა მოიგო ის კამრით წამოვიდა, შენს რეიტინგო ბრძოლა მოიგე, ძალიან მაგარი იყო და ალბათ ეს თავის მეტოქეც რომ გამოდივართ, ჩემი მეტოქეც უიმეთ სახელს აპენინებდნენ და ჩვენ ხმა ან ჩვენ რომ მოვიგეთ ბრძოლა ჩაჩუნდნენ ხო? აში არც არაფერს თელი დარბაზი დათუნდა რა. ნუ ძალიან კარგი მედია კიდევ ბევრჯერ დავადუმოთ ეგრე მეტოქის რინგებზე. რამე ანუ ეხლა ამ ყველაფერმა ნუ მოგება გასვლაზე პირველივეზე რა თქმა უნდა ძალიან მაგარია. ფსიქოლოგიურად როგორი მოქმედა შენზე? კარგად ანუ ყველაფერმა კარგად იმოქმედა მოტივაციაც მომცა და უფრო შემართება ეს ვარჯიშის კიდევ მაქვს ხა შემოთავაზებები მოწვევები გუშინ საფრანგეთზე მომივიდა იმის წინ ნორვეგიაზე მაგრამ ეხა ეს ტრამის გამო ერთ ჯგუფზე უარი უთხარი და მეორე ჯგუფზეც უარი უთხარი იქიდან გამომდინარე რომ არ იყო ჩემი ტონა რა ეხა 92 კილოში რომ დამიძახებენი ჯგუფე 92 კილო ეხლა რომ დამიძახზე ეხლა რა თქმა უნდა ის მე მეტოქეთანი დაკლებული ჩამოვა და აწოლებს ყველა იკებს ვაფშე ხო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იქნება, რა თქმა უნდა, შემოთავაზებები შენთვის ასურველი საარჩევ და კი. დარწმუნებული ვარ, რომ ვარჯიშს არ დააკლებ და ეს დამატებითი სტიმული და мотиваცია იქნება შენთვისაც. გიორგი, შენი დებიუტი, როგორც წეგან აღნიშნე, წელს შედგა 2023 წელს პროფესიონალურ რინგზე და არ შეიძლება არ აღნიშნოთ შენი პირველი ბრძოლა, საკმაოდ გამოცდილი დავით ბადურაშვილის წინააღმდეგ თბილისში. დავითი არ არის ხელწამოსაკრავი მეტოქე, მაგრამ ამ ბრძოლაში საკმაოდ რთული ბრძოლა იყო, საკმაოდ არ იყო ეს ადვილი და რაღაცა, მაგრამ შეძელი დათოს დამარცხება. აი, ამ ბრძოლაში რის ხარჯზე მიაღწია შენი აზრით წარმატებას? ჩემი აზრით, ანუ ძალიან დაიღალა ჩემი მეტოქე, ჩემთან შემეც კი დავიღალე, მაგრამ ჩემთან შეტარებით დაღრილი იყო და გამძლეობით. კი, გამძლეობით და ხა ჩემზე გამოცდილი იყო, ეს გამოცდილება ბევრს ნიშნავს, თუნდაც ტექნიკაზე და ბევრ ამაზე, მაგრამ საბოლოო ჯამში დავამარცხე რა. აი ახლა შენ გქონდა უკვე ბრძოლა, როგორც თქვით, საქართველოსშიც მოუსინჯე რინგს გემო, იქ ევროპაშიც. რა, აი შენი გრძნობები და ემოციებზე მინდა პირველ რიგში ვისაუბრო და განწყობაზე და ფსიქოლოგიაზე. რა სხვაობა, რა მსგავსება სიტყვაზე საქართველოსში რინგზე გასვლის დროს, რას გრძნობ, რას ფიქრობ, უცხოეთში რინგზე გასვლის დროს თუ არის რამე სხვაობა? ანუ რატო გეკითხები, რომ ზოგადად არის ხოლმე, რომ ქართულ მოკრეებთან როცა მეთქვია, ზოგი ამბობს მაგალითად, რომ უცხოეთში გასვლა მიძნელდება, იმიტომ რომ იქ რაღაც მეტოქის უცხო გარემო უცხოაურა. ზოგი ამბობს, რომ პირიქით საქართველოსში მიძნელდება, იმიტომ რომ მაგალითად ჩემ მაყურებელია და მე პასუხისმგებლობას ვგრძნობ და შენ შემთხვევაში როგორ? ჩემ შემთხვევაში საქართველოს ჩატარებული ჯგუფები უფრო პასუხისმგებელია და უფრო დაძაბული არის რა, იმიტომ რომ იქ ჩემი გულშემატკივრები ყველანი რო არიან, ანუ საზღვარგარეთ უფრო პირიქით არის, უფრო მეტი, ანუ აქაც კი შემართებით და мотиваციით ვარ, მაგრამ იქ სხვანაირი ფსიქოლოგიით ვარ, ანუ სხვანაირად ვარ, უფრო გახსნილად ვარ ბრძოლაშიც და აი საქართველოში ხა ანუ აქ პასუხისმგებლობას მეტად გრძნობთ, თითქოს რომ შენ გულშემატკივრის თვალზე მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინო თავი და იქ კიდე ეს წნეხი არ გაქვს და დავაი და მეტოქეა და უნდა გადაუარო და პირიქით იქ უფრო არის რო იმას რო უფრო იმის ახეს რო გაიძახიან და შენ სახეს რო ვაფშე და მე რო ჩაჩუებ ხო კაი ეს ვაფშე სხვა ემოციები აქვს რა. რა თქმა უნდა. მოდი ახლა შენ მაინც დამწყები მოკრივე ხარ, არა გაქვს ბევრი ბრძოლები გამართული, ქართული კრივის კომაგებს რო უშუალოდ შენი გადასახედიდან, შენი თავს როგორ არიქვა ამის შესახებ რო ვესაუბროთ. ზოგადად როგორი ბრძოლის როგორი სტილი გაქვს, აი შენი აზრით რა არის შენი პლუსი ბრძოლის დროს და რაზე ისურვებდი რომ კიდევ უფრო გემუშავა და რაც უფრო მაღალ განვითარების ხარისხზე გეყვანა? საბრძოლო ტექნიკა იქნება ეს გამძლეობა ფიზიკური თუ ასე შემდეგ და ასე. ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა განვითარებდი უფრო ტექნიკას, გამოცდილებას მივიღებდი, ბევრ ბრძოლებს ჩავატარებდი. ეს არის ერთ-ერთი პირველი რა ჩემთვის, იმიტომ რომ boxing georgia მაქნა ჩხუბი რა და ზოგადად ანუ ახლოს ჩხუბიც მიყვარს. რაჩნია რა ხა აკროვი ჩხუბე, შორსვე ჩხუბი ამას. ანუ საფრანგეთში ამ თევით და დანარჩენი მნიშვნელობა არ აქვს, რამ თავარია და მეტოქეს ალბათ მეტოქის მიხედვითაც არის. კი, აი მეტოქის მიხედვითაც ანუ კი, რა თქმა უნდა, ხა ჩხუბის წინ ბრძოლებს უყურებ შეისწავლი მეტოქეს და იმის მიხედვით გამოვიტანა და დაუდგები ესე ჩხუბები რა. წინასწარ ძნელია საუბარი. კი. უნდა შეგეძლოს ამიტომ მოკრივეს ეს სტილის ცვლილებაც და იმისთვის. შეიძლება არის ხომ ესეთი რაღაცა, რომ აი შეიძლება ჩვენ გქონია რა, რომ აი უყურე იმის ბრძოლები განვიხილეთ წინასწარ ბრძოლის წინაც რომ ესე უნდა ესე ველოდებით, რომ ესეთი ტიპი იქნება ესეთი რინგზე მოდის და სხვანაირია. აი ესეთ შემთხვევაში არის ხომ ძალიან ის აი ერთი გამოცდილება რომ უცებ აუღვალო იმის იმას და გადააწყო შენი სტილი და ნუ აი პირველ რაუნდს ბიჭები ეს გაეთამაშებიან ხოლმე, მოუსინჯავენ რაღაც და მეორედან უკვე გადაეწყობიან და დაუშვებენ. აი შენ რამდენად გამის აი ზოგი არის რომ თვითონვე ხდება უცებ რინგზე, ზოგს ჭირდება მაგალითად თურქელმა გარედან უნდა უკარნახოს. შენ შემთხვევაში ანუ მე ხე გარედან კარნახი ანუ არ მიყვარს რა. ანუ კი როგორ არის ჩემი ტრენერის მეძახის ყველაფერს რაც ვაკეთებ უსმენ კიდეც, მაგრამ მიჩვენია ჩემით გავაკეთო ადაპტაცია და ჩემით შევიდგა ბრძოლას ხა. შეიძლება მაგის ჩხუბებს მაქნა უყურები, როგორ ჩხუბს, როგორ სტილის მოჩხუბარია, მაგრამ რინგზე რომ ვაფშე სხვა ჩხუბს როგორ შენ თქვი რა. ძირთად აი თითქმის ჩემთვის უმეტეს ბრძოლებში არ გეგმავ რა, ანუ მაინც ესე უნდა ვიჩხუბო, ანუ რო ახალ რიგზე მე შენ თვითონ ხვდები რა უნდა გააკეთო და როგორ უნდა გააკეთო და მიგეგმია რომ ესე უნდა ვიჩხუბო, ანუ ყველაფერი, მაგრამ რო აბსოლუტურად ვაფშე სხვა რაღაც გამიკეთებია რა. ხო, იმიტომ აი მაიკ ტაისონს აქ მაგაზნად თქვამი, რომ ყველას აქვს გეგმავ, სანამ მუშტს არ მიიღებს ხვირპირში და მე უკვე სხვანაირად მიდის ყველა. ეგრეა. მოკლედ ახლა ნაწილობრივ შევეხეთ ჩვენ ამ საკითხს და მოკლედ ორი გამარჯვება პროფესიონალურ რინგზე, საქართველოში გამარჯვება საკმაოდ ძლიერ მეტოქესთან, ანუ გასვლით გამარჯვება, რაც ყველამ იცის, რომ 5-10 ფასობს, იმიტომ ურთულესია, თანამედროვე მეტეს შენ ქულებით მოიგე და ქულებით ნიშნავს, რომ ძალიან აჯობე და ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარე. როგორია შენი კარიერის უახლოესი გეგმები და საბოლოო მიზნები რა არის? რა თქმა უნდა, ვარჯიში შრომა, წარმატების მიღწევა და ჩემი ოცნებების აღსრულება რა, ჩემი ოცნებების აღდგენა, ასე ვთქვათ სპორტში რა. თავარია ვარჯიშისთვის ხარ მოწადინებული. კი, კი, ანუ ეს მარტო ლაპარაკი არ არის, ხოლმე ოცნება მაქვს რა, ამისთვის უნდა იშრომო და მთელი შენი სული და გული უნდა ჩადო ვარჯიშში და შრომაში. გატუნებული ვარ რომ მიაღწევ კიდე წარმატებას მონდომების და ვარჯიშის და მიზანსტრაფის ხარჯზე და სანამ აი ამ შენ ოცნებებს მივახწევ საბოლოოდ და სანამ მართლაც დიდი შედეგები წამოვა და წამოვა, მანამდე მე მინდა გაიხსენო ზოგადად როგორ დაიწყო შენი კარიერა. მე ვიცი რომ შენ მოდიხარ კიკბოქსინგიდან, საერთოდ რატო გადაწყვიტე ამ სპორტის ძალისმიერ სახეობებში, ბედი, სინჯვა, რამდენი წლის იყავი რომ დაიწყე ვარჯიში, სად დაიწყე ვარჯიში, ვინ იყო შენი პირველი მწვრთნელები და ახლა ვინ არიან შენი მწვრთნელები, სად ვარჯიშობ და ასე შემდეგ, რომ ვთქვა ჩვენ მოყურებელს. დაახლოებით 16 წლის ვიყავი, ვარჯიში რო დავიწყე რა კიკბოქსინგზე, მაშინ სოფელში ვარჯიშობდი, კერძოდ ალვანში რა, ჯაბათვალიაშვილი და ჩემი პირველი მწვრთნელი იყო ჯაბათვალიაშვილი რა. ალვან კახეთში. კი, კი, კახეთში. ახმეტის გუნდი არის რა ესეთი. შემდეგ თბილისში გადმოვედი, ჭურაძე ლაშა, კიკბოქსინგის ფედერაციის პრეზიდენტი. მის დარბაზში ვარჯიშობ და ახლა ჩემი ტრენერი არის, მოვარჯიშებს ლაშა. რამდენი ხანია რაც თბილისში ვარჯიშობ უკვე? მიახლოებით 1 წელი არ არის რა. აი ახლა შენ თქვი რომ კიკბოქსინგიდან მოდი, კიკბოქსინგში რამდენი ბრძოლები გააკეთეთ როგორც ვიცი გასვლითიც და თბილისშიც და შემდეგ. უფრო მეტი ბრძოლა კიკბოქსინგში. კი, რა თქმა უნდა, ახლა უფრო მეტი ბრძოლა კიკბოქსინგში მაქვს ჩატარებული. سوري ما كخبوك شتاري بولي هذا. سامو قارلو كريشي خوارد استيابد. سامو قارلو كريشي هذا. إذا بروفشين كلامه. إخلاقي شين تخواشي راندنا كيا دول دبا دبت أتسيا مقال تاد كيك بوكسين جدا كريوزة. أنا ميوتيرو كاوك سوروليرو مقال تاد إمي ميشيت سينجو بدي سامو مولو. أنا عايشين تويس أم استخدام سخو سابدلو سخو ببشي. رامس كاوس ببيا رجان سخو ببيا راسير طوله بيا سيتخاز مقال تاد كيك بوكسين زخار شتشولي. ديك سخو سخنا ديستانسي سخو ديستانسي هذا كي تشوفي سخو سخو تيما يخسخمارو بيماس يماس كريوش سخو أي سادبتاتسيا سرقورا خير خيبتا راس غانس خو بيبيا رامس كاوس بيبيا شيش يوتون كيت خوي راتويچكو بوكسي მაგალითად ხიაც წამოვდი ანუ კი არ წამოსულა ეს კიკბოქსინგში ვარ მაგრამ ბოქს ჩხუბობ კიდე იქნება კიდე ვიჩხუბებ რა ჩხუბობ იმიტომ რომ მივიღო გამოცდილება ეს კიკბოქსინგი იქნება ბოქსი იქნება თუ MMA რაც მეც ვიჩხუბებ და რაც მეც რაც ფებრძოლას ჩავატარებ ჩემს უკეთესი იქნება ჩემი გამოცდილებისთვის ჩემი განვითარებისთვის რა სხვა ჩემთვის ეგ არის მთავარი რა ორი ეგ არის ხო არ გაგიჭირდა კიკბოქსინგიდან თუნდაც ის დისტანციები თუნდაც ის რაღაცა კრივი რო იჩხუბე ხო არ გძნობდი რაღაც დისკომფორტს რო სანამ შეეჩვევი ამ კრივის თემას აი კი თავიდან ეხა პირველ ჩხუბი რო ჩავატარე მაინც ხონარი სიყურა ეს მეთქი აფეხი დავარტყა მაგრამ ფეხი არ შეიძლება რაღაცები კი ანუ სუცხონარი თუ ჩხუბი რა ეს პირველი ბოქსი მაგრამ ეს მეორე ბოქსი მეორე ჩავატარე მეორე ბრძოლა ბოქსში იქვე გახსნარეთ უფრო გახსნილად და უფრო მეც ხედავდი დისტანციასაც ვინარჩუნებდი და უფრო მეტად განვითარება შევიგზნი რა ხო და კიდე რო ჩაატარებ გამოცდილებას დააგროვე ეს უფრო გადაილახება. ზოგადად მაინტერესებს რატო ხარ ამ სპორტში, ძალისმიერი სპორტები რატო აირჩიე, რატო გიყვარს კრივი და რას ნიშნავს შენთვის იყო მებრძოლი? კრივი ხა ანუ მე მოცკვა ვიყავი თავიდან რა და ასე 7 წელი ვცეკვავდი თელავში. მაგრამ მე შევიცვალე პროფესია, გავხდი მოჭხუბარი და ეხა ჩემთვის ეს არის თავარი რა. ვარჯიში ჩხუბი. სიამოვნებს რინგზე ასვლა რაღაცა ეს თემები. თავიდან მიყარდა რაღაც გიზიდავდა. თავიდანაც მიზიდავდა კი, მაგრამ ეხა რო უფრო დავიწყე ვარჯიში და რინგზე ვარ ჩხუბობ და რაღაც უფრო აი შემიყვარდა რა. კი, სხვანაირი ემოციები აქვს რა. ერთხელ ვინცა რინგზე და რინგის პირს ჩაკლაპავსო, მე მორჩაო ისო. კი, ფარიო. აქ მინდია იტყვის ხოლმე ჩემი წვი. აი შენ თქვი რომ ეხლა ზოგადად ადრე მოცეკვავე იყავი, ანუ გაქვს სხვა ინტერესები ცხოვრებაში. მე ვნახე სოციალურ ქსელში შენი ფოტო იქ რაღაც გიტარაც გქონდა თითქოს. თუ რაღაცა მაინტერესებს აი კრივის გარდა რა გაინტერესებს ცხოვრებაში რითი ხარ დაკავებული? ანუ სტუდენტი ვარ ხა სეულში ვსწავლობ. პროფესია? ტურიზმზე ვსწავლობ ხა. გიტარაზეც ვსწავლობდი ხა თან ახსენებ. ვსწავლობდი რამდენიმე და დავდივდი მასწავლებელთან, მაგრამ ვეღარ ისავქენი მუქენი ბოლომდე და ანუ ინტერესი ქონდა, კი, ასევე მიყვარს ფეხბურთი რა, მაგრამ მოვწონს ვარჯიშობ და პარალელურად როცა მაქვს საშუალება და დრო ფეხბურთს თამაშობ, იმიტომ რომ ფიზიკურად ფეხბურთი სხვანაირად განვითარებს და გეხმარება რა, თუ ისე ფიზიკური ძლიერება. შოთქვისთვისაც, იმისთვისაც ძალიან კარგია სირბილი და ფეხბურთი. მოკლედ სხვადასხვა მულტი ინტერესები გაქვს, ასე ვთქვათ, ხელოვნების კუთხითაც გაქვს, აქ სპორტის სხვადასხვა სახეობებში. ხელოვნების კუთხით მქონდა უკვე. ამოწურე იგი. ეხლა მთავარი ინტერესები სპორტში და ჩხუბში რა. ძალიან კარგი. მაგრამ ზოგადად ისიც გეხმარება, ზოგადად წარსული თუნდაც ის მოცეკვავე რო თქვი დარწმუნებული ვარ რომ იქ ფეხებს ისე გაგიძლიერებ და ის და იმას. აი დამეხმარ მაგათ კიკბოქსინგში და ყველაფერს რო როგორც მოცეკვა დამეხმარა სპორტში თუნდაც საბავშვო მიდან დამეწყო კარგად და შედარებით წარმატებულად, ასევე ფეხბურთი რა. ანუ ფეხს თამაშობ ისეს, ანუ კიკბოქსინგში ძირითადად ანუ ფეხის, მაგრამ ხელის, მაგრამ ფეხი, ანუ ფეხის უნდა დაარტყა რა და ფეხს თამაშობ, ფეხსაც გინვითარებს და გიადვილდება მე რა შეიძლება. კრივშიც ფეხები არანაკლებ მნიშვნელოვანი, იმიტომ გადაადგილება გიწევს ძალიან. კი, რა თქმა უნდა, მოძრაობა კრივში მთავარია და ფეხები, მაგრამ ფეხს არ ურტყავთ. ერთი ეგ არის რა, არ ურტყავთ. და წაქცეულს არ ვცემთ. ეგ არის ფოქს დანარჩენი მოგზ. მოკლედ ძალიან საინტერესოა. მე მაინტერესებს გიორგი, აი ეხლა გასაგებია შენ სპორტის სხვადასხვა სახეობის სიყვარული, იქ ხელოვნება გქონდა წარსულში. Თუ უყურებ თანამედროვე ტენდენციებს სოფლიო კრივში თუ ეცნობი და თუ ეცნობი ვინ არის შენი ფავორიტი მოკრივე თანამედროვე აქტიური მოკრივეებით. კი, რა თქმა უნდა, ეხა ეს ვარს კლუბი ვინც არის, მგონი ყველამ ვიცით რა და ერთ-ერთი მთავარ ჯგუფს ეხა დევისი გარსია ჯგუფს არის რომელი აპრილის ბოლო 20-ში ამ მგონი. ხო, აი მაგას ველოდები. მაინტერესებს ძალიან რა მოხდება, მაგრამ ჩემი აზრით გარსია თავის რაფის ხარჯზე დაამარცხებს რა დევის, მაგრამ ის გარსიაზე ტექნიკური დევისია რა მაინც ჩემი აზრით. მაგრამ საბოლოოდ გონია რომ გარსია მოიგებს ამ ბრძოლას. აი რატომაც გონია. სისტრაფის ხარჯზე. ზოგადად აი ვინ არის, ყველა რო ავიღოთ, აი ფავორიტი ვინ არის, ყველაზე მაგრად ვინ მოგწონს მოკრივეებიდან. თანამედროვე სპორტში, თანამედროვე ჯერ. თანამედროვე სპორტში ხა იმ ძიმეტუნაში ტაისონ ფიურიც ხო, მაგრამ არიან რაღაცად ბელოვი, დიმიტრი ბელოვი. გარსიაც კი, ძალიან მაგარი ბიჭია გარსია. არიან კარგი. კი, არიან ბევრი ვარსკვლავები. და აი წარსულის ლეგენდებიდან ვის გამოარჩევდი? ასე რა თქმა უნდა, პირველ რიგში მაიკ ტაისონს და ან მაიკ ტაისონზე წინ დავაყენებდი კიდევ მუჰამედ ალის. იმიტომ რომ მუჰამედ ალი შექმნა კრივის თანამედროვე ვერსია და არ შეიძლება რომ არ აღნიშნოთ. აი შენთან ახსენე მოკლედ ერთი ბრძოლა, რომელსაც ყველა ძალიან დიდი მოლოდინით ველით, იგივე გარსია ჯერონტა დევისის წინააღმდეგ. მეორე მსუბუქწონაში არანაკლებ საინტერესო ბრძოლა არის ლომაჩენკო დევინ ჰეინი. აი ამ ბრძოლაზე რას ფიქრობ? ამ ბრძოლაზე ხა მე ბრძოლებს კარგად არ ვიცნობ, მაგრამ რაღაც პატარა ვიდეოები და ისინი ნახი მაქვს და არ ვერ ვიტყრავი რა. ნახოთ რა იქნება. და მძიმე წონასაც რო შევეხოთ, მოკლედ აი ამ ბრძოლაზე ეხლა ეს ყველა ხომსუბუკი წონის მოკრებები არიან და აი მე მაგალითად არანაკლებ მაინტერესებს როგორც მძიმე წონა, იმიტომ რომ აი მსუბუკ წონაში ყველანი მაგრები არიან, ეს ლომაჩენკოც, ის ჯერონტა დევისიც, რაიან გარსიაც, დევინ ჰეინიც და აქამდე ერთმანეთს არ ხვდებოდნენ და ეხლა შეხვდებიან ერთმანეთს, ჯერ ესენი აქეთ ხვდებიან, ისინი კი და მე ამათ შორის გამარჯვებულებიც არ არის გამორიცხული, ერთმანეთს შეხვდნენ და საბოლოოდ იმედია რომ გაირკვევა ეს ვინ არის უძლიერესი და ზოგადად კრივს ეს პრობლემა აქვს, რომ არიან ძალიან ბევრი ჩემპიონებია, სხვადასხვა ვერსიები, ძალიან ის და ხალხი იბნევა ხოლმე. ერთ-ერთი ჩვენ ჩემპიონი ჯემიკო შალამბერი. ჯემიკოც კი არა, IBA-ის კამარის პრობლემი. ინტერკონტინენტალ კამარი ჯემიკომ ძალიან გაგვახარა და რა ვიცი. გვექნება მე საშუალება რომ ჯემიკოსაც გავესაუბროთ უფრო ახლოს და თან სხვათა შორის ჯემალის მოგებამდე დიდი ფურორი მოახდინა საქართველოში ჯერ, იმიტომ რომ მოიგო და ჩამოვიდა და სოციალურ ქსელებში მე უკვე ჩვენი გვერდიდან გავრცელდა ფოტო, თავის წვრთნელსო ჩაუტანა იქ ის კამარი და არ ვიცი, ძალიან ემოციური მომენტი იყო და ძალიან მაგარი და რა ვიცი, იმედია ძალიან ბევრი გამარჯვებები კიდე წინ გველოდება ჩვენ ყველას ერთად. და ბოლოს რო გადავიდეთ, ეხლა მსუბუქ წონაზე ვისაუბრეთ და აი მძიმე წონაზეც, ნუ ჩაიშალა თავარი ბრძოლა, რასაც ვეუბნები, ტაისონ ფიურისა და ალექსანდრ უსიკის ბრძოლა. არ ვიცი, ისე ველოდებოდით ყველა და მე პირადად და იმიტომ რომ უნდა მომხდარიყო, ნუ არ მოხდა. საბოლოო ჯამში ყველა მაინც ელოდება, რომ დღეს თუ არა ხვალ ეს ბრძოლა შედგება. შენ როგორ ფიქრობ, რომელია მათ შორის ფავორიტი? ტაისონ ფიური. შენი აზრით მარტივად მოუგებს, პატარა მარტივად შეიძლება ვერ მოუგოს, მაგრამ თავისი ფიზიკურობის ხარჯზე და თავისი სიდიდის და წონის ხარჯზე ჩემი აზრით მოუგებს. ხო, ანუ გაბარიტებში იმხელა სხვაობაა, რომ იმიტომ მიჩხუბია ჩემზე მძიმესთანაც, მიჩხუბია ჩემ წონასთანაც და ჩემზე დაბალ წონასთანაც, მაგრამ ძიმე წონას ხონარეთ უნდა ეჩხუბო, მალეივლები ძიმე წონასთან და თან ფიურის ისეთი სტილი აქვს, რომ აი ზემოდა რო ესე აწובה და ღლის და ჭიდაობაში და იმაში ისხება. და მეთომეტეს ხამძიმე წონასთან მარტივად იღლები რა. ხო, მაგრამ ეხლა უსიკიც არ უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ უსიკი ძალიან სწრაფია ძიმე წონის კვალობაზე, ძალიან მაგარი კრივი აქვს და არც ადვილი გასაგორებელიც არ არის, ასე ვთქვათ და ну ნახოთ ხოლმე შემთხვევაში. ეს ფიური გვიც უნდა უთხილდეს. ხო. გვიძლია აქეთ იგი დაუწყეს მე მგონი სირბილის გვერდებიდან. ნახოთ. მოკლედ საბოლოოდ რო კითხო რა, ეხლა შენ უკვე საკმაოდ გამოცდილება გაქვს, შენთანაც მიზნები გაქვს, გეგმები გაქვს. შენი აზრით რა არის აუცილებელი თანამედროვე კრივში, თუნდაც თანამედროვე საბრძოლო ხელოვნებებში და თანამედროვე ვითარების გათვალისწინებით იმისათვის რომ წარმატებას მივაღწიოთ. Ჯერ პირველში რა თქმა უნდა ვარჯიში განვითარება და გამოცდილების მიღება. Მაგრამ მაგალითად ხა ძველ დროში ანუ ვერ უყურებდი შენი მოწინააღმდეგის ჩხუბებს რა, რა ხდები ეს პირდაპირ გეჩხუბა, მაგრამ ეხა თანამედროვე სპორტში, თანამედროვე ბოქსში უკვე სხვანაირად ხდება ყველაფერი, განვითარდა ყველაფერი და მაგალითად ხა მე რო ავდივარ ჩხუბზე და რო ავდივარ რინგზე, უკვე ვიცი მოწინააღმდეგის პლუსებიც და მინუსებიც, ნუ ასე თუ ისე ყველაფერი. მაგრამ იმანაც იცის შენ. კი, იმანაც ისესა თანამედროვე სპორტი და თანამედროვე ბოქსია. უნდა გაითვალისწინო კიდეც ის რომ მივარჯიშო და მიაღწევ შედეგს. ერთ რამე უნდა დავამატო, რომ თანამედროვე კრივში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შრომის მოყარეობასთან ერთად იღბალსაც, იმიტომ რომ კრივი ისეთ სპორტია, რომ შეიძლება ერთი დარტყმით, ერთი რაღაც არასწორი მოქმედებით, ერთი გაუმართლებლობით, სულიად ამ პირიქით ერთი გამართლებით სულიად შეიცვალოს შენი ბედი, შენი კარიერა და შენი ცხოვრება. ესა ზოგადად საჯებსაც შეუძლიათ გადაგიწყდონ ბევრი რამე. წაგართვან ბრძოლა და არის ყველაზე ცუდია რა, ანუ კი არის რა, ბიჭები ჩასულან საზოგადოებრივ უჩხუბიათ, ჩემ მეგობრები მაგალითად უჩხუბიათ, მოუგიათ ბრძოლა, მაგრამ არ მოუწიათ. და ნუ ამაზე აი ყველა ქართულ მოკრეებს ეს პრობლემა ყოველთვის აქვს, იმიტომ რომ ნუ ხდება ეს ვერაფერს ვერიზამ, ვერავისთან ვერ გააპროტესტებ. არ არსებობს ცენტრალიზებული ორგანო, სადაც შენ პასუხს ხოვარ ამის ვინმეს. კი ბატონო, ამიტომ რომ ჩავდივარ საჩხუბრად, სანმე რომ მომიწევენ საზღვარგარეთ. მოგემზადებული და დატენილი ვარ ბოლომდე, რომ ან გავთიშო, ან დავუკავტო. უნდა გადაუვარო, სხვა გზა არა. ძალიან მაგრად უნდა აჯობო და კი, ეს იქნება მოკლედ გამარჯვებაც. მოკლედ გიორგი, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ველი შენგან მომავალ წარმატებებს. მეც და ქართული კრივის კომაგების დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად მიაღწევ ამ წარმატებას. ძვირფასო კრივის კომაგებო, ამით ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. არ დაგავიწყდეთ, მოიწონოთ ეს ვიდეო, დალაიქოთ, გააზიაროთ, დააკომენტაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, როგორც YouTube-ის არხზე, სახელად boxing season, ასევე ჩვენი Facebook-ის გვერდზე, სახელად boxing georgia. მე კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად გრძანდებოდეთ.